სავარაუდო დაპირისპირება ჯანდაცვის მინისტრსა და პრემიერს შორის გამართლა თუ არა 60 წელს ზემოთ მოსახლეობის ასაცრელად ფულადი წახალისების ღონისძიებამ. ეკატერინე ტიკარაძე აცხადებს, რომ მსგავსი გადაწყვეტილება უფრო ადრე უნდა დაგეგმილიყო, რაც მინისტრის თქმით მოსახლეობის საკმაოდ მაღალ რიცხვს გადაარჩენდა. ვის უნდა მიეღო ეს გადაწყვეტილება დროულად? სავარაუდოდ ეკატერინე ტიკარაძე პრემიერს გულისხმობდა. გვახსოვს ღარიბაშვილის განცხადება სავალდებულო ვაქცინაციასთან დაკავშირებით, რომელმაც განაცხადა, რომ აცრა სავალდებულო ქვეყანაში არასდროს იქნებოდა. ჯანდაცვის მინისტრი კი დღეს საპირისპიროს ამბობს და არ გამორიცხავს, რომ ვაქცინაცია სავალდებულო გახდეს. გიორგი კვიჟინაძე უფრო დეტალურად გვეტყვის ჯანდაცვის მინისტრის განცხადების შესახებ. გისმენთ, გიორგი. Salome, ის რომ ჯანდაცვის მინისტრი საერთოდ არ ემხრობა პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას და არ მოსწონს ეკატერინეს ქვეყნის მთავრობის მეთაურის მიერ მიღებული გადაწყვეტილები, ნათლად გამოჩნდა ტელეკომპანია რუსთავიორის ეთერში ღამის კურიერისთვის მიცემულ ინტერვიუში. მაგალითად, ეკატერინე ტიკარაძე აცხადებს, რომ მას არ მოსწონს უვადო COVID პასპორტები და არც იმას გამორიცხავს, რომ დროთა განმავლობაში უვადო COVID პასპორტების ფუნქციები შეიცვალოს და უვადო აღარ იყოს COVID პასპორტი. ასევე ეკატერინე ტიკარაძე აცხადებს იმასაც, რომ შესაძლოა ქვეყანა მივიდეს სავალდებულო ვაქცინაციამდე, თუმცა ჯერჯერობით ის ამის აუცილებლობას ვერ ხედავს იმ ფონზე, როდესაც პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილიც აცხადებს, რომ ქვეყანაში მისი პრემიერ-მინისტრობის პერიოდში არ იქნება სავალდებულო ვაქცინაცია. როგორც ჩანს, ეკატერინე ტიკარაძე სულს, რომ ქვეყანაში სავალდებულო ვაქცინაცია იყოს, თუმცა ის ასე ღიად მაინც ვერ უპირისპირდება ირაკლი ღარიბაშვილს და ვერ აფიქსირებს თავის პოზიციას, რომ ნამდვილად საჭიროა ქვეყანაში სავალდებულო ვაქცინაცია. ასევე ეკატერინე ტიკარაძე მისაუბრა იმაზეც, რომ 60 წელს გადაცილებული ადამიანებისთვის წახალისება, რომ ისინი თუ ვაქცინაციას გაიკეთებენ, ფულადი ჯილდოთიც დასაჩუქრდებიან. როგორც ეკატერინე ტიკარაძე აცხადებს, ამ გადაწყვეტილების მიღება უფრო ადრე უნდა მომხდარიყო, მათ შორის გაზაფხულზე და არა გვიან შემოდგომაზე, თუმცა ქვეყნის პირველ ექიმს არ განუმარტავს, რატო ვერ მოახერხა მთავრობა აღნიშნული კამპანია უფრო ადრე დაეწყო. თუმცა ეკატერინე ტიკარაძე აღიარებს იმას, რომ აღნიშნული კამპანიის უფრო ადრე დაწყება ქვეყანაში უფრო მეტ სიცოცხლეს გადაარჩენდა და ბევრად უფრო მეტი ადამიანი იქნებოდა დღეს ვაქცინირებული. ძალიან ეფექტური იყო ბოლოს მიღებული ღონისძიება, როდესაც ჩვენ მოვახერხეთ და წავახალისეთ 60 წელსევით მოქალაქეები ფულადი წახალისებით. ამ პერიოდში 4 ჯერადად არის გაზრდილი ვაქცინაციის ტემპი და ეს ღონისძიება დაგეგმილიყო არა გვიან შემოდგომით, არამედ გაზაფხულზე, როდესაც ეროვნული კალენდრით ამ ადამიანებს ეკუთვნოდათ კიდეც ვაქცინაცია და სწორედ ეს მოგვცემდა ჩვენ იმის საშუალებას, რომ მთელი ამ პერიოდის მანძილზე, როდესაც ჩვენ გავიარეთ მე-4 ტალღა და რეალურად ეხლა ყოველთ არის ეს მე-5 ტალღა თუ კლავ მე-4 ტალღის პიკში ვართ. ამ პერიოდში ის ლეტალობები, რომელიც ჩვენ გვქონდა, ჩვენ მოვახერხებდით და ამ ადამიანების მაღალ რიცხვს გადავარჩენდით. ეტაპობრივად არ გამოვრიცხავ მე, რომ ჩვენ მივიდეთ ასევე სავალდებულო ვაქცინაციამდე, თუმცა როგორც საუბრის დასაწყისში აღნიშნეთ, ჯერჯერობით არსებობს კიდევ ის რესურსი, რითაც ჩვენ შეგვიძლია სწორი კომუნიკაციის საფუძველზე მოქალაქეები წავახალისოთ და მივიყვანოთ ათრელ პუნქტებში. ვერ ვიტყვი მე, რა თქმა უნდა, იმას, რომ ჯანდაცვის სამინისტროს ან დაავადებათა კონტროლის ცენტრს, რომლებიც არიან მთავარი უწყებები და იძლევიან რეკომენდაციებს ამ მიმართულებით, სრულად იზიარებენ ამ გადაწყვეტილებას. ეს გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, შეიცავს გარკვეულ რისკებს, მაგრამ აქ არსებობს გარკვეული სხვა საფუძველიც, ვინაიდან ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის ამ ეტაპისთვის სწორად დაინერგოს და უსაფრთხოდ დაინერგოს მწვანე პასპორტი. თქვენ როგორც ჯანდაცვის მინისტრი ქვეყნის პირველი ექიმი, ემხრობით მწვანე პასპორტის უვადობას? არა. ამ ინტერვიუთი ირკვევა, რომ როგორც ჩანს, ეკატერინე ტიკარაძის მსგავსად პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებებს არ ეთანხმებიან არც დაავადებათა კონტროლის ცენტრში და როგორც ირკვევა და როგორც ჩანს, პრემიერ-მინისტრი სპეციალისტების აზრებს არ ითვალისწინებს და ის მხოლოდ ერთპიროვნულად იღებს გადაწყვეტილებებს. რაც შეეხება ექსპერტების შეფასებას ეკატერინე ტიკარაძის ამ განცხადებაზე და ქვეყანაში შექმნილ ეპიდვითარებაზე, როგორც ექსპერტები აცხადებენ, ხელისუფლება იღებს არა
არათანმიმდევრულ არის არათანმიმდევრული და ისინი ვერ მართავენ პანდემიას ქვეყანაში, რომელსაც კარგად ხედავს საზოგადოება და საკმაოდ მაღალია ამ დროისათვის ინფიცირებულთა რიცხვი. ექსპერტების განცხადებით მიუღებელია მათთვის უვადო COVID პასპორტი და არ არსებობს მსოფლიოში ქვეყანა, სადაც COVID პასპორტი არის უვადო. ასევე ისინი ხაზს უსვამენ იმასაც, რომ აუცილებელია ქვეყანაში, რაც შეიძლება სწრაფად მიიღონ გადაწყვეტილება, რომ ვაქცინაცია გახდეს სავალდებულო. რაც უფრო გადაიწევს სავალდებულო ვაქცინაციას, რომ აღნიშნავ რისკ ჯგუფებისათვის, კიდევ ერთხელ, რისკ ჯგუფი არ იქნება შემოღებული სავალდებულო ვაქცინაცია, ყოველდღე მივიღებთ ძალიან ბევრ გარდაცვლილ ადამიანს. ეს სიკვდილის გამოცხადებული სიკვდილის ქრონიკა გაგრძელდება და ვერ მოვერევით სამწუხაროდ ამ საკითხს. თვითონ ღებულობენ ამ შტერულ კანონებს და შტერულ რეგულაციებს და აი გონდა შეცვალო. რას ქვია უვადო? აი რას ქვია უვადო? კიდევ ერთი ქართული სიშტერე, ამ თავრობის სიშტერე, არსად არ არსებობს ეს ერთ. 6 თვიანი მაქსიმუმ და აი ხო მიიღე, ხედავ არ მუშაობს. აიღე და შეცვალე შენივე შემოღებული რეგულაცია. ეკატერინე ტიკარაძემ ასევე გადაცემაში ისაუბრა მის ვაქცინაციაზეც. მოგეხსენებათ, ეკატერინე ტიკარაძეს არის მხოლოდ ერთი დოზი დაცრილი, ასტრაზენეკას ვაქცინა აქვს მას ერთი დოზა გაკეთებული. ამის შემდეგ, როგორც მინისტრი განმარტავს, მას კორონავირუსი საკმაოდ მალევე დაუდასტურდა და შემდგომში უკვე ექიმების რეკომენდაცია იყო, რომ სხვა ტიპის ვაქცინა აღარ გაეკეთებინა უახლოეს პერიოდში. თუმცა ეკატერინე ტიკარაძე ამბობს ღიად, რომ ჯერჯერობით მას ორი დოზა ვაქცინაციის არ აქვს გაკეთებული, ის ელოდება ექიმების გადაწყვეტილებას და სწორედ ექიმების გადაწყვეტილების შემდეგ აპირებს, რომ ფაიზერის ვაქცინით აიცრას. თუმცა რატომ არ იცრება ამ დროის განმავლობაში ქვეყნის პირველი ექიმი ეკატერინე ტიკარაძე, რომელიც სხვას მოუწოდებს ვაქცინაციისკენ? ეს არის ჯერჯერობით უცნობი. საკმაოდ დიდი დრო გავიდა მას შემდეგ, რაც ეკატერინე ტიკარაძეს დაუდასტურდა კორონავირუსი და არის შესაძლებელი, რომ მან გაიკეთოს ვაქცინა, თუმცა ამ დრომდე ის თავს იკავებს და აცხადებს რაღაც გაურკვეველ მიზეზებს.